აივნიდან ჩანს ტყე, ხო? ჩვენ ახლა ვიმყოფებით სოფელ არხოტში, საქართველოს ქვემო ქართლი, თეთრი წყაროს რაიონი, იმიტომ რომ ორია არხოტი და რომ არ შეგვეშალა. ეს არის სოფელი, რომელშიც ცხოვრობს რამდენი ადამიანი? ძირითადად 6 კომლი ვართ, ზამთარ ზაფხულ. ხო და არიან მე ზაფხულში დამსვენებლებიც ბევრი მოდიან კი. ერთი ყოს კიდევ ვლადიკავკაზიდან ჩამოსული. გამარჯობა. მადლობა დიდი. ძალიან გვიხარია რომ ამ სოფელში ვართ, მოგვიყევით ამ სოფლის შესახებ. ვიცით რომ უკვე ძალიან ცოტანი დარჩით პრაქტიკულად. ეხლა აქ ძირითადად ეთნიკური მოსახლეობა იყო, ძირითადად ოსები. კიდე არის შერეული ოჯახები, ახლა პირადად ჩემი მეუღლე ქართველი იყო, რა თქმა უნდა და ასე შერეული ოჯახები და აი იმ არეულობის დროს ემიგრაციაში წავიდნენ ფაქტიურად დაიცალა სოფელი, დავრჩით ძირითადად 6 მოსახლე. ამ სოფელში ფაქტიურად ძირითადად სალოცავები არის, ღვთისმშობლის ეკლესია, წმინდა გიორგის სალოცავი, სამების ტაძარი, რომელიც დაინგრა იყო ორგუმბათიანი, გალავნიანი ტაძარი. იყო ჭრელი საყდარი, ჭრელი ეკლესია, ისიც გუმბათიანი, ორგუმბათიანი იყო სხვათა შორის და იყო გალავნიანი. აი თქვენი აივნიდან ხედი მაჩვენეთ და თან გავაგრძელოთ მოყოლა. მაინტერესებს ეს ტაძრები რა მდგომარეობაშია? მივბრძანდით და გამოვყვებით. ფაქტიურად დაინგრა ის ტაძრები ალბათ უყურადღებობის გამო. ახლა ძირითადად მე ამ ჩვენს კუთხეს ყურადღებას არ ვინახავს. არა, ხო? ძალიან ბევრი ხელისუფლება გამოვიცვალეთ, რო გონდა უკეთესობის იმედი, ფაქტიურად არაფერი. არაფერი შეცვლეთ. გზა თუ გაქვთ? გზა არა გვაქვს. არც გზა გვაქვს. ერთადერთი წყალი გვაქვს ჩვენ, რომელიც კლდიდან გამოდის და გვაქვს ნატურალური წყალი. ბუნება, ჰაერი რა თქმა უნდა, ჩვენ არა, სილამაზეა. ეს არის. აი გზის პრობლემა კი გვაქვს. ტელეფონი თუ იჭერს? ტელეფონი მაგთი არ იჭერს. იჭერს ჩვენთან სილქნეტი. სილქნეტი იჭერს და ინტერნეტის როუტერის მეშვეობით გვაქვს ინტერნეტი თორე. აი ამ ბუნების ხედზე განვაგრძოთ თუ შეიძლება მოყოლა ამ სოფლის ისტორიაზე მინდა მითხრათ, ვიცი რომ აბრეშუმის გზა აქ გადიოდა. კი, არის წყაროებში წერია, მაგალითად სიონის ტაძრის ისტორიაში ამოვიკითხე მე რომ აბრეშუმის გზა გადიოდა აქედან. არის აქედან სოფლის ბოლოში ალგეთიდან რომ გადახვალ ის კლდიანი გზა არის და ეძახიან თამარის გზას. კლდე გაიჭრა და კლდეკარისკენ მიმავალი გზა კი. აქედან არის მაგალითად წალკა ადრე აქედან სარგებლობდა სანამ გზა ექნებოდა. და ეხლა უკვე გზა რო აქვს თავისთავად ცხადი ასფალტიანი მოასფალტებული გზაა და სხვა გზით დადიან. მე მახსოვს ჩემი ბავშვობა აქედან დადიოდნენ ცხენებით, მანგლისში ტაძრი. ცხენებით, ხო? კი, ცხენებით დადიოდნენ. აი თქვენი ოჯახის წევრები, თქვენი წინაპრები ტაძარში აი საბჭოთა დროს მაინც დადიოდნენ, აქ ბევრი ტაძარი ახსენეთ. ჩემი დადიოდა. ფაქტიურად არაშინოდა? ბები კომუნისტებს აგეთეშინოდა ბებიაჩი. რა ერქვა? ანეტა ძალიან მორწმუნე ქალი იყო, ძალიან ისეთი პიროვნება, ყველა პატივსცემდა ძალიან, ახლა ჩვენი ოჯახი სამამულო ომის დროს ძალიან დაზარავდა. ჩემი წინაპრები, ჩემი ბაბუა თავისი ძმებით, ბებიის მხრიდან კიდევ ისინი ფაქტიურად ომიდან ერთი დაბრუნდა, ისიც დაჭრილი და 3 წელიწადში გარდაიცვალა. ხო და ისინი უგზო-უგზო დაკარგულები არიან ჩემი წინაპრები. ქალბატონო, აი ქალბატონი მზია. რა მაინტერესებს თქვენ რითი არსებობთ? აქ ვიცი მაღაზიაც არ არის, არამედ შემოსავლის წყარო აქ არ არის. არაფერი აბსოლუტურად. ეხლა მე პირადად პენსიონერი ვარ. ჩვენი ძირითადი შემოსავალი პენსიონერების პენსია და ეხლა ჩვენი მოსავალი მოყავს ეს არის ჩვენი და მე შვილიც მეხმარება რა თქმა უნდა, მაგრამ ეხლა ის აგერ მეზობელია მარტო პენსიაზე. მარტო პენსიაზე. ბავშვები თუ დარჩნენ სოციალურად? არა, სად არის ბავშვები? ბავშვები აღარ არის. ეხლა აგერ დათომ მოიყვანა მე ცოლი და დაქორწინდა და ყავს პატარა გასართობად. მაჟი შეეძინა და ერთობით იმ ბავშვს. შემდეგ ალბათ დაბრუნდებიან ქალაქში, ხო? რა თქმა უნდა, სკოლა აქ არ არის არაფერი, გზა აქ არ არის, რომ ახლა რო იყოს გზა ნორმალური, შეიძლებოდა რომ მანგლისში წაიყვანა დილით და მე ამოეყო. აი რა პერსპექტივა აქვს ამ ისტორიულ სოფელს საბოლოო ჯამში? ისტორიული სოფელი კი არის, ახლა მაგალითად აი ღვთისმშობლის ეკლესია მე-13 საუკუნეში აშენებული ეკლესია. მე-13 საუკუნეში. ეს თავისთავად ცხადია, რა თქმა უნდა, ისტორიული ძეგლია, მაგრამ ისტორიულ ძეგლებს ახლა არ უფრთხილდებიან. აი როგორც ვიცი მე აქ ასეთ შორეულ სოფელშიც კი სადაც გზა არ არის, ჩამოსვლა თითქმის შეუძლებელია. ადამიანმა რომ თავის ეზოში ხე მოჭრას, ამასაც კი კონტროლი აქვს სახელმწიფოს. და ფიჩხის გამოტანის უფლებაც არ გვაქვს. არ გვაქვს. და ამ დროს სახელმწიფოს ამ ტაძრების აღდგენის მიმართ სამუშაოები თუ აქვს, თუ გრძნობთ ამას რაიმე? რაღაცა ახლა არ მგონია, ახლა ბევრი მოსულა ტაძრები უნახიათ ჩვენ აღვადგენთ.
დავწერთ, მივწერთ, მაგრამ საბოლოოდ ეხლა ბავშვობიდანვე მახსოვს ეს რომ მოდიოდნენ ეხლა კომუნისტები რაც წავიდნენ ეხლა რაც უკვე მე ხალხი წმენისკენ მობრუნდა ეკლესიისკენ მე დაიწყეს სიარული აღვადგენთ, მაგრამ რაღაც აღდგენას პირი არ უჭას ეხლა ეს მე-13 საუკუნის ეკლესია რო დაინგრევა ეს ისტორიული ხო და განადგურდება ხო განადგურდა რა თქმა უნდა წმინდა გიორგისი მარტო ნიში გადარჩა სამების დანგრეული კედლები ორპალატიანი იყო და არაფერი აღარ დაგჭო ფაქტიურად. კეთილი. ახლა მე რა მინდა გითხოთ თქვენ ასეთ სუფთა ჰაერზე, კარგ ბუნებაში, ბევრი პრობლემის მიუხედავად ასეთ კარგ გარემოში გიწევთ ცხოვრება და როდესაც უყურებთ სხვადასხვა თემებს, რასაც ტელევიზია აშუქებს, მედია აშუქებს, რა არის ხოლმე თქვენი გულიდან ამოძახილი, რისი თქმაც გინდებათ რომ მიაწვდინოთ დანარჩენ ქვეყანას ხმა? კი, ახლა ჩვენი ძირითადი პრობლემა გზა არის. და გზა რომ მქონდეს, ცოტა მეტი ყურადღება გვინდა, რა თქმა უნდა, სოფელს ყურადღება უნდა. რომ გადარჩეს. რომ გადარჩეს სოფელი. ახლა ყველა, რა თქმა უნდა, ახლა მაგალითად აღდგომის დღეებში რომ დაიცალა ქალაქი, ვიყავი იმ პერიოდში, ჩემი მეუღლე იქ არის დასაფლავებული და დაიცალა ქალაქი, ყველა სოფელში გაიკრიბა. აი გლეხ სოფელში, აი ხელის შეწყობა რომ მქონდეს, რა თქმა უნდა, ახლა ჩვენ მე მაგალითად ეს დავბარე, რა თქმა უნდა, ახლა არ არის მისაშველება, ახლა სოფელს ტრაქტორი არ აქვს, ახლა დანგრეული ტრაქტორია და ის გინდყოფილა გინდა. ეს შენობა მაინტერესებს, სანამ შეგაწყვეტინებთ, სანამ განაგრძობდეთ, რა შენობაა ეს სახლია? ეს საცხოვრებელი სახლია, ესეც უკვე ცარიელია. სავარაუდოდ დიდი ხნის წინ აშენებული, ხო? კი, დიდი ხნის აშენებული სახლი. ახლა მაგალითად აი ეს ბოლი რო ამბოდის, 2 საუკუნის სახლია ის. 2 საუკუნის სახლია. რას ამბობთ, რა საინტერესო. 2 საუკუნის სახლია ის ხით ნაშენი. კოჭებით გაკეთებული. ხო, ესეც საცხოვრებელი სახლი იყო, მაგრამ ესეც მე დაინგრა ფაქტიურად საცხოვრებელი სახლები ძირითადად დანგრეულია. კი, დანგრეული, ესეც უკვე მიტოვებული ახლა მაგისი. წყალი თუ გაქვთ, პირობები როგორია? წყალი გვაქვს არაჩვეულებრივი. წყალი გაქვთ. წყალი გვაქვს. ყლიდან გამოდის, ჩვენ მაცივარს არ ხმარობთ წყლისთვის. ცივი წყალი იქნება. აი, ვინც ახლა ამ თქვენ საუბარს ისმენს, რას ურჩევდით საქართველოს მოქალაქეებს? იცით მე რას ურჩევ, აი ჩვენ მოსახლეობას, აი დასავლეთი კახეთი, ქართლ-კახეთი სულ დაიცალა. მე მათ უსურვებდით, რომ დაარჩნენ თავიანთ საცხოვრებელ ადგილებში. ხო. რა ჯობია იმ ჰაერზე ყოფნას. მიწის დამუშავება, კი, უნდა დაამუშავონ მიწა. თბილისში ქირით ცხოვრებას არ ჯობია თავიანთ საკუთარ საცხოვრებელ ფართებში იყვნენ. მე მაგათაც ყველას ასე უსვენ. მე დაკეტილი მაქვს თბილისში მიდე და გამოვიქეცი სოფელში. აი ეს ძალიან კარგი საქმეა. მე მიწაზე მუშაობა არ მეთაკილება. კი. ქალბატონო მზია, თქვენი გვარი რომ მითხრათ? ზია ქარქუზაშვილი. ზია ქარქუზაშვილი. სასიამოვნო იყო, ძალიან მიხარია მეც რომ პირველად ვარ ამ სოფელში და თქვენთან მოვედი, გაგიცანით. დიდი პატივისცემა და სიყვარული თქვენ ჩემგან. მადლობთ.